싸웠으니 이걸 배우리고 히트미 싸우고는 매우 헤비 이짓 맨무새비 트레이너비 싸우려다 재밌은 거래비 매우 헤비 이짓 싸다웨비 ყველა სიოცნე გოთმეჩებს ვაჟას გვერდით მიუჯდები იცით რამდენი რამ ახლა ვისწავლე და ეხლა მოიცავ ყველა გეუბნები იცით 24-ში თუ რამ ვერ გითხარით ამას დროებაქვის შეუძლებელს მაგრამ დამიჯერებ ცხვები ამომთხამეთ თავს რომ მივიჩნევთ მეუძლებეს ბევრი რამე შეიძლება დაიხსენო, ბევრი რამე მოყვე, მაგრამ მე გამიჩნდება ყველაფერი ამის თქმა, უბრალოდ იმას ვიტყვი, რა ვისწავლე უფროსმაც, ან უფროსი ძმისგან, რომ არილებულო, ზოგადად ვიტყვი ამას, არილებულო არასდროს იმყოფით პრობლემებზე, რაც აუცილებლად მოგვარდება. გამარჯობა.